ეროვნული ფორუმის წინა საარჩევნო კამპანია ჩემი ეზო ჩემი უბანი გრძელდება. ეროვნული ფორუმის ლიდერებმა კახაბერ შარტავამ და გუბა სანიკიძემ ბაკის მოსახლეობას მაჟორიტარი კანდიდატი გიორგი ხეჩინაშვილი წარუდგინეს და საარჩევნო პროგრამის იმ ნაწილზე ისაუბრეს, რომელიც სამუშაო ადგილების შექმნას, სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას და ეკონომიკურ განვითარებას შეეხება. ეს არის განათლება და მეცნიერება, ეროვნული პროგრამები, იმიტომ რომ ეს გაცვლითი თემა. მე ვაგზელებ შეხვედრას ვაკეში, უკვე მეორე კვირაა, საკმაოდ ინტენსიური ურად მესიჯები არის ბუნებრივია, რომელთა საფუძველი არის ჩვენი პროგრამა, ანუ ეროვნული ფორუმის პროგრამა, რომელშიც არის რამდენიმე აქცენტი გაკეთებული. პირველ რიგში ეს არის სოციალური თემატიკა და ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა და ჯანდაცვა, და მეორე თემატიკა ეს არის ეკოლოგიური თემები, ანუ გარემოს დაცვის თემები. გიას სინამდვილეც ის რა ჩვენ დავინახეთ მასში და პარტიამ დაინახა, აქვე მისმა პოტენციურმა მომრჩეველმა უნდა დაადასტუროს. ჩვენ გონია რომ გია ასეთი ადამიანია, არის ის ნამდვილი ადამიანი, რომელმაც აი ეს ნამდვილი საქართველო უნდა მოიტანოს სხვა ნამდვილ ადამიანებთან ერთად, რომელსაც ალბათ დიდი ხანია ვეწვალებით, ველოდებით, მაგრამ ხან ოცნებებში მიმკარგეთ და ხან კიდე სხვა რაღაცა და ყველა მოლიდეებში ჩავაკრეთ.